Кинотеатр Амиранში ფილმის დაბადებულები საქართველოში პრემიერა გაიმართა. თამარ შავგულიძის ნამუშევარი ომის შემდგომ საქართველოს ასახავს. ფილმი კინოსტუდია სანგუკოსა და კონტროლ სტუდიოს ერთობლივი პროექტის ხუთის ერთ-ერთი ნაწილია. მთავარ როლებს ფილმში ნიცა კუხიანიძე, თამარ ბზიავა, ვანიკო თარხნიშვილი და გიორგი გიორგანაშვილი ასრულებენ. Социальная драма, омис мере периоди არის, ანუ დაახლოებით 1 წლის მერე ხდება და ანუ გმირები გამოხადავენ იმ პერიოდის მდგომარეობას თუ. ძალიან მომეწონა ფილმი. ძალიან დიდი ხანია შეიამოვნება ქართული საგან აბიმილია. საკოშავული და თელი სამყაროს კოლექტივის და სამხიობის არაჩერებს ახალ ზონას და გულოცავს. Literatura es muy...